Tika, șentan ert șekitva maxes, da micire ert tutit. Șekitva makaba. Ai es ras nishnav sheni azri, dra aris es. Da vici, aba. Megetqi ra aris. Ek ver miuhti, da vici, vani, ko mitkhari. Da es ari intime. Ხედავშენ, მე მგონი ყველა მიხვდით. სხეულით ხატვა, ცირა ბობრაშვილი. რატომ რატომ გვემალებით ესე? ნელ-ნელა მოიხსნი ყველაფერს. ვიქაი დრანამერი უნდა წარმოგვიგინოს. სხეულით ხატვა. ხო დაიწერ. Isim შემთხვევაში თუ შემდეგში უფრო ინტიმური იქნება თავისუფალი და გახდილი. Შემდეგში მე სურათს გავაცნობ. Машин კი? ნახევარფინალში გადასვლა გამეხარდა თუნდაც იმიტომ, რომ არ მოველოდი, მე არ ვარ პროფესიონალი მხატვარი, არასდროს ფუნდით არ მიხატია და ყოველ ჩემ ნახატში ვაქცევ ძალიან დიდ სიყვარულს და ყოველი ნახატი არის მაგიური. Ჩემმა გამოსვლამ მაყურებელში არაერთგვაროვანი რეაქცია გამოიწვია. Მე სამწუხაროდ ვერაფერი ვერ განვიცადე, ალბათ ძალიან უგულო ადამიანი ვარ. ვაპირებ ნახევარფინალში მათ წარმოდგენა რადიკალურად. ინტიმი კი არა და ცირა კუპრაშვილი.
გამამდილოდ გააცოცხლა ნახატი როგორ დაგვირდა. ცირა, ცირა, მეც დავხატე და უბრალოდ ვერ ვაცოცხლე. პრინციპში ამის გაცოცხლება რა თქმა რასგავს, ხო? Ara, tira, tira, Ivanico, sa da ახალი გადაცემა და ეს არის ხეულის ხატვა, რა თქმა უნდა, შეიძლება მსახურება. კი და ისე მაინტერესებს, ამას მეტი ინტიმი როგორ შევძინო, მითხარი, მასწავლე. მასწავლე? ო, ღმერთო ჩემო. როგორ? Ivanico, მეშეწყე. ო! შიური მას გამოთქვას თავისი ასრი. ვაგისნე. ეხა გვიგცენი რამე? ეხლა იგძენი რა? ეხლა წვერაფერი ვერ იგძენი? ეხლა მითხარით ამჯერად რა უნდა მეგზნო და რაც ვერ იგძენი. რა ვიცი რა? აა, იქა. გამეცი წვიცი რა. არაფერი. ემიტომ რომ სერიოზულად დავფიქდი, ექიმთან უნდა წავიდე? რა ვიცი? არ ვიცი, რა ვიცი, მე ველოდებოდი რომ სურათს გააცოცხლებდა, მაგრამ ამჯერად ამჯერად უბრალოდ ტრედი გააცოცხლა, რომელიც მანამდე ცოცხალი იყო. ჩემსაზე. Ну, არ ვიცი. არა, შეიძლება მოკტარიყო ესე. შეიძლება და მოკტარიყო, დიდი ხანი რომ დარჩენილიყო. ხო. ეგეც ხო არის. აა მე ერთს ვიტყვი, რომ საშინელი მუსიკალური ფონი იყო. მე არ მომეწონა. ხატვით ხატავთ, მაგრამ ჩემი მეგობრის მესამე კლასელი შვილი უფრო საინტერესო ნახატებს ხატავს, ეს ტრედი მე არ მომწონს. სოფო, გიგუცი ქვია, ნიჭიერი ბიჭია. სოფო, როგორ შეაფასებ შენ? აშკარად ეს უკეთესი იყო ვიდრე პირველი დღე, იმიტომ რომ პირველ დღეს ნახაზე მართლა არაფერი არ იყო, უბრალოდ ჩვენ ესეთი გადაწყვეტილება მივიღეთ რომ გადაგვეყანა ქალბატონი ცირა, იმიტომ რომ ძალიან დამაინტრიგებელი დაპირება იყო. ნახევრად შეასრულა, ვერ ვიტყოდი რომ ვერ შეასრულა, იმიტომ რომ ნამდვილად ცოცხალი მტრედი გამოვიდა ნახატიდან. ნუ ეს შიგნით იყო თუ არ იყო და ცოცხალი იყო თუ არ იყო, ეს კიდე ცალკე თემა, მაგრამ ნუ ლამაზად გააკეთა ეს ნამდვილად. ამიტომ ეს ჯობდა პირველს და იყო, მე მგონი რომ ნორმალური ნომერი საერთო ჯამში. დიდი მადლობა სოფო. დიდი მადლობა სოფო. მე კი მაყურებელს შევახსენებ, თუ გსურთ რომ ცირა იხილოთ ფინალში და ორეკეთ მაგთის ჯეოსელის და ბილაინის აბონენტება ნომერზე 910-8. დიდი მადლობა ვანიკოს და ცირას, ავაცოთ ხურვალე აპლოდისმენტებით. ცირა კუპრაშვილი.